Ara okupatzeaz! Ara okupatzeaz! Ara Sotxiz Olimpiadaz! Ara okupatzeaz! Ara okupatzeaz! Ara okupatzeaz! Ara okupatzeaz! Ara okupatzeaz! Ara okupatzeaz!
się wszystko lepiej. Na rysu lepiej, psuchacka ulepsi. Na pari to do pisy, teli same po. Wikacy górę walka, nie lubi chła lepiej. Czasu, mamy pełny sens. Łyda na górkę się martą, gaz na cały stan sens. Kiszy poeta wypadał ze granankiem kolowem les. Łyda ta daje ze smertami za to sens. Łyda ta daje ze znowem za te pęs. Mówca, mówca! Mówca, mówca! Mówca, mówca! Mosta! Mop up!
თქვენც თვითონ ხართ ამ ხაზეციო მიშმოაწილე და ეს რუსეთის ოკუპაციის თემა ალბათ უფრო რთულია ხო და ემოცია შეიძლება ცენზურას და რა ცენზურული ვიქნა და არაფერი პირველია ჩემი ოკუპაცია თულე ჩვენ ვართ ოკუპირებული 200 წელზე მეტია ოკუპირებულები ვართ სამწუხაროდ ჩვენი დღევანდელი ქართული რეალობიდან გამომდინარე არ გვაქვს იმის ძალა და საშუალება რომ ავიღოთ იარაღი და დაუპირისპირდეთ მტერს თუნდაც არმიით იმედია ეს ყველაფერი რაღაცა იქნება და ერიგიონს მოეგება და მიხვდება რა არის საჭირო და როგორ და არა ოკუპაციას ყველანაირად უერთდები ამას და ძალიან მწირვა საქართველო რა გიქნა არა ოკუპაციას ბოდიშით სიტყვები არ ამბობს ცოტა ემოციური ფონზე რა უკაცრავად